სახელმწიფოს რჩეული კომპანიები, რომლებიც მუდმივად იგებენ ტენდერებს, სახელმწიფოს შესყიდვების სააგენტოს თეთრი და შავი სიები აქვს. თბილისში აღმაშენებლის გამზირი, ბორჯომის პარკი, სააკაშვილის სახლი ყვარელში, რაბათის ციხე ახალციხეში. ამ ყველა პროექტს სამშენებლო კომპანია არტესი კონკურენტის გარეშე იგებს. მისი ერთ-ერთი მესაკუთრე ერთდროულად რამდენიმე კომპანიას ფლობს, რომლებიც ასევე სახელმწიფო დაკვეთებზე მუშაობენ. მათ შორის ის თანაბარწილებს ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე გია ნაცრუშვილთან იყოფს. თეთრსიაში მოხვედრილმა სამშენებლო კომპანია არტესმა ყვარლის რაიონში მიხეილ სააკაშვილის სახლი ააშენა. ამავდროულად კომპანიამ აღმაშენებლის გამზირის, რაბათის ციხისა და ბორჯომის პარკის სარეაბილიტაციო სამუშაოები განახორციელა. ძირითადი კრიტერიუმი არის, უნდა იყოს კვალიფიცირებული მიმწოდებელი, არ უნდა იყოს შავსიაში. და ჩამოწერილია ყველა ის პირობა, რაც განაპირობა შემდგომში თეთრსიაში მოხვედრას. ამის შესახებ ალბათ ვიცით, ნებისმიერ კომპანიას საქართველოში, რომელიც არის სახელმწიფო შესყიდვების მინისტრია, შეუძლია მიმართოს და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო განიხილავს. საჯარო რეესტრის ამ მონაწერის მიხედვით ირკვება, რომ კომპანია არტესის მფლობელი ზაზა კაპანაძე და ამირან ჟღენტი არიან. ზაზა კაპანაძე ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე გია ნაცრუშვილთან ერთად სამშენებლო კომპანია ნიუ ლაიფის მესაკუთრეც არის. გაზეთ ბათუმელებში ამზადდებოდა სტატია ბათუმის სამშობლო სახლისა და ბავშვთა საავადმყოფოს გაყიდვასთან დაკავშირებით და აღმოჩნდა, რომ კომპანია New Life-მა იყიდა ეს შენობები. ზაზა კაპანაძისა და გია ნაცრუშვილის სახელთან კიდევ ერთი კომპანია GM-ს ჯგუფია დაკავშირებული. ნაცრუშვილი ხელისუფლებასთან ყოველგვარ კავშირს უარყოფს. კომპანიამ გაზეთ ბათუმელების ინფორმაციით 10 მილიონ ლარად დიაშვილის კლინიკა იყიდა. არასამთავრობო ორგანიზაციის ჯანმრთელი სამყაროს თავმჯდომარე შენობების მინიმალურ ფასადყიდვას ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კამპანიის დაფინანსებას უკავშირებს. ინტერესის თავარი არის, რაც შეიძლება მოგებანახოს, მაგრამ მოგება ხო გამიგეთ, აი ამ კუთხით ამ შემთხვევაში სამთხოვოს გაყიდვით კი არ არის მოგება. მოგება არის სხვა მიმართულებით. ყიდის იაფად ბიუჯეტში ნაკლებით ახლა შემოდის, მაგრამ სამაგიეროდ მეორე გზით, ასე ვქო შემოწერულობები თუ რაღაცა შემოვა ფული ნაციონალების ჯიბეში. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ კომპანია არტეს მარჯანიშვილის ქუჩის რეაბილიტაციისთვის ტენდერში მონაწილეობა არ მიუღია. მათ ხელშეკრულება პირდაპირ თბილისის განვითარების ფონდთან გააფორმეს.